Politicorii ne bat galva izrdeba girchis inițiativei scarșemot scalta saul de bulog oterebis gaukme bisidia piroli mosmanit mirebuli. Aganhelom hmauriani ganshada bebis de taperis perebis ponze chaiera. Opoziția girchis cano proiecte cartul iotsna bis interes hedav smartul kunce da proiecte sușualu inițiatorebs scalta uplebe bisez guduașida discriminația și adana șaulebe. Cescos taunj domare obis candidatis mharde jarisanat sult sadavok ano proiecte hmasad lebs cartul iotsneba romulmați exisris in sarcenos siebis șed genises covalot hel. Și calebis opna saul de bulogahada. Ganhelu izdrosum, ca o critică, sami znegahta martoli gundis deputate Bekaudi Sharia. Șeuracum copeli praze biscamo, transmisi umraule sub isrige bidangarit schuatske moitroves. Incidențe reagire biscam moutzodes etici sapciosac. Deputat Podișis Mohtada Șcirta. Utmut Dauri, Momhret, Utmetic in Amdegi, Palmamit, Masaval de Bulo Genderulik, Votirebis Kaukmebas, Bhari, Pirveli Mosmenic Daucira, Kirchi Sakanom de Bulo Iniciativas, Sapalamit, Umravlisobis, Bharda Čeracakus, Rasat Skirchsada, Kartulots Nebašoris, Mirceuli, Politikuri, Šetakmeba, Italists Inevs, Sanat Slot Kirchma, Ceskos Tamčdomareobis, Kandidat Sudomazen, Doba Undagamut Shados, Kirchi Saval de Bulo Genderulik, Votirebas Kalta, Diskriminacija, Data Šeurats Opeda Pasepsta, Mič. Nevstrom Kaltak, votirebis gaukmeba, genderul tanasorobas nișnaus. Partia armoizebna, vizparom, nis partia și Kalebs Chagraven. Dacă n-am gaunare, am votirebis gaukmeba, ugla darski ai saheba, gomareobas. Amitom, etic cu problema arsebos, meorem hriv, es privilegie bi, ugla eticul adaris gamartlebuli, votirebis gaukmeba, tanabar pirobeb șeknis, Kalebi da kasebi iknebian gatanabrebuli, ugla privat, dați upros samartlienie, gasagebiata, să ucătești și dex mă uitați politica și. Parlamentul Sxdomaze, Girchi Sakanom de Blo inițiativis Ganhilva, titkmis 4 saatis ganmavlobashi Khmauris urtiertbraldebebis da mtsvave politikuri debatebis fonze mimdinareobda. Sxdomaze gansakutrebit opozicioneri kali deputatebi aktivurobnen. Mati shepasebit Girchi Sakanom de Blo inițiativa realdurat kartuli otsnebis proektia, radgan mati tkmit savaldebulo kvotirebis gaukmeba martveli gundis politikur interesebshi shedis. Opoziciis ganmartebit kali deputatebi parlamentshi მნიშვნელოვან საქმეს აკეთებენ და ქალთა ხმა საკანონმდებლო ორგანოში მომავალშიც აქტიურად უნდა ისმოდეს. Მე თავიდანვე არ ვიყავი გენდერული კვოტების მომხრე, თუმცა მეგობრებო, პოლიტიკური ველი, მათ შორის შემა გამოცხადება მანახა, რომ არის აბსოლუტურად სხვანაირი. Წარმოდგენა არა გაქვთ, რა პრობლემების წინაშე დგებიან ქალები, როდესაც ისინი მოდიან პოლიტიკაში, მათ შორის მუნიციპალიტეტებში განსაკუთრებით და რეგიონებში. Dar omara ეს გენდერული კვოტა მათ არ ექნებოდა შესაძლებლობა იმისი რომ დღეს წარმოდგენილი ყოფილიყვნენ საკრებულოებში და მუნიციპალიტეტებში. Თქვენ მიგაჩნიათ რომ მარტო თქვენია ეს ქვეყანა, ოღონდ საკუთარ თანაგუნდელებსაც კი აღარ შეგიძლიათ რომ გაუყოთ, ამიტომ რომ დასაბინავებელი ყავთ კორუმპირებული ადგილობრივი ფეოდალები, ამიტომ გაიხედეთ, გამოიხედეთ და ფიქრობთ რომ ქალები არიან დაბალი ხობე. Ქალების მიერ მოტანილი ხმები ხომ მოგწონთ ბატონებო და ქალბატონებო? Მინდა მოუწოდო იმ პარტიებს რომლებიც კვოტირების გაუქმების წინააღმდეგი არიან. Ყველა მათგანს თავმჯდომარე ტყავს მამაკაცი. ოდაი სასწრაფოდ გადაირჩიონ გახარიაც, ხაბეიშვილი, ცხაზარაძეც აირჩიონ ქალები, თუ მიაჩნიათ რომ ეს არის გამოსავალი, მერე ისინი ჩაწერენ სიაში ქალებს და მარტივად გადაწყდება საქმე. Რა უნდა ამას კანონი და რა ვიცი რა კოტირება. Თქვენ ფიქრობთ რომ ამ დარბაში თურმე 100% კაცი ვინც არის ისინი დამსახურების მიხედვით არიან? Არ არიან დამსახურების მიხედვით. Ამ დარბაში არიან კაცები ვისაც ხმა არ მოუღია 4 წლის განმავლობაში. ქალების სახელით ნულაპარაკობთ განსაკუთრებით ის ადამიანები რომლებსაც საერთო წარმოდგენა არ აქვთ რას განიცდიან ჩაგრული ქალები. Ჩვენ კარგი საქმე გავაკეთეთ როდესაც კოტირება შემოვიტანეთ. Bumi წამოვიდა, ქალთა მონაწილეობა პოლიტიკაში, აქტიურები გამოჩნდნენ. Იმაზე მე კი არ ვამბობ, რომ კაცს რო გადააჭარბებ დედის გინებაში. Მე იმ პოლიტიკოს ქალებზე არ ვლაპარაკობ. Ამან თავის როლი შეასრულა ამ თემამ. Ეს იმას არ ნიშნავს, რომ ქალები დაიჩაგრებიან პოლიტიკაში. Პირიქით, მე მგონი შვენიერი მაგალითი მივეცით ამ კანონით. Șesabamisat, agmovacinet, salian kargi, margalitebi,
Kalta sazugadoeba și politicosebis, da garda egere aseve gagzadeba. Criticas usaputzlod miichneben praldebis adresatebi Kirchi savaldebulo kvotirebis gaukmebas cin gadadgmul nabiche dapasebs da miichnevs rom tanastsorobas da privilegias ertmanetstan kavshiri aroks. Kartulotsnebashi ki atsxadeben rom dghevandeli motsemulobit kalta kvotirebam aktualoba dakarga genderulma kvotirebam misi funktsia ukve sheasrula da kaleps politikashi tavis damkvidrebis problema. Ședegebis, șesabamisat, tanastoroba, aris comunism, comunismidan, martla gvindarot, audet da sau leci, romelit cuen miguacniaro, tavisupali adamianebis, upro, asa tocat, upro tavisupali sa zugadoeba, cuen unda vicodet, ras, nișnaus, is principebi, romelit saputul tuteus, erts, da meore sa zugadoebas. Medalian Miharia, რო ეს შეთანხმება უმრავლესობასთან მოხდა და ისინიც გამოისხიდიან იმ შეცდომას, რომელიც მათ თავის დროზე დაუშვეს. ქვეყანამ ნაბიჯი გადადგა წინ და ქალთა ხელშეწყობის ხელოვნური და დროებითი ზომა ამ ეტაპზე იქნება გაუქმებული. Მე ქალთა როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური ხელშეწყობის და დაწინაურების აქტიური მომხრე ვიყავი ყოველთვის და ეხლაც მომხრე ვარ. მნიშვნელოვანი იქნება თუ შემდგომში გახდა საჭირო ჩვენ თანასწორუნფლებიანობის სამართლიანობის დამატებით ღონისძიებებს და სისტემებზე ვიფიქროთ და არა ხელოვნურ პოზიტიურ თუნდაც პოზიტიურ დისკრიმინაციაზე. Ამ ნორმამ თავისი ფუნქცია შეასრულა და კონკრეტული შედეგები გვაქვს. Თუ სხვა რომელიმე პარტია არაფერს აკეთებდა, ეს მათი პასუხისგებლობა. ქართული ოცნების სიტყვას რა ფასი აქვს ამბობს ნაციონალური მოძრაობა და მათი რადიკალი სხვა თანაპარტიელები. Ეს ის ხალხია, რომლებიც ამბობდნენ, რომ არჩევნები გაყალბდა, პუფები იქნებით, ვინც შეხვალთო. Მის ხალხი, ვინც ჩვენს თანმიმდევრულობაზე საუბრობთ, თქვენს უახლოეს პოლიტიკურ წარსულს გადახედეთ. Რომ არ შემოდიოდით პარლამენტში, იმიტომ რომ ეს არალეგიტიმური პარლამენტი იყო და დღეს გიჭირთ პარლამენტის სხვებიდან გასვლა. Ჯერ კიდევ მოქმედი კანონით პოლიტიკური პარტია ვალდებულია გენდერული ბალანსი დაიცვას და საარჩევნო სიაში ყოველი მეოთხე ქალი ჰყავდეს. Თუმცა მიმდინარე სასესიო კვირას გირჩის საკანონმდებლო ინიციატივა დაჩქარებული წესით განიხილება და ქალთა სავალდებულო კვოტირების გაუქმება ხვალ ოფიციალურად დაკანონდება.